როგორი საარქივო პოლიტიკა მოქმედებს საქართველოში, რამდენად მარტივია წვდომა ისტორიულ დოკუმენტებზე და რა აპყოლებს სრულყოფილი კვლევის განხორციელებას. ისტორიკოსების ნაწილი აღნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ 2000-იან წლებში საქართველოს არქივები ოფიციალურად გაიხსნა ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, დოკუმენტების სრულყოფილი დამუშავება კვლავ რთულია. იგულისხმება მაღალი გადასახადი, რომელსაც არქივი მკვლევარს დოკუმენტის ასლის გადაღებისთვის უწესებს და ასევე კანონს პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ. არქივის ყველაზე ხშირ სტუმრებს სალომე აფხაზიშვილი ესაუბრა. თანამედროვე არქივის იდეა პირველად საქართველოში 1920 წელს გაჩნდა, როდესაც ქვეყნის დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა მიიღო კანონი ცენტრალური სამეცნიერო არქივის დაარსების შესახებ. გასაბჭოების კვალდაკვალ არქივები კომუნისტური იდეოლოგიის ხელში გადავიდა. მას შემდეგ, რაც 1990-იან წლებში თბილისის ომის დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის მნიშვნელოვანი ნაწილი განადგურდა, 2000-იანი წლებიდან საფუძველი ჩაეყარა არქივების სამართლებრივი სტატუსისა და ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, რასაც მალევე მოჰყვა გადაწყვეტილება არქივების განსაიდუმლოების, ანუ მასზე თავისუფალი წვდომის შესახებ. საზოგადოებას საშუალება მიეცა უშუალოდ გაცნობოდა საბჭოთა პერიოდში მიღებული სისხლიანი გადაწყვეტილებების დამადასტურებელ დოკუმენტებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმე არის ილია ჭავჭავაძის კვლელობის საქმე 1951 წლის, ისევე აქ არის ასევე რევაზ ლაზიკაშვილის, კოტე აფხაზის, ტიციან ტაბიძის და სხვათა მიმართ საქმეები, რომელშიც ასახული არის ის დოკუმენტები, რომლებიც შედგენილი იყო აი ამ საქმეების გამოძიების პროცესში. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ისე საქართველოს ეროვნული არქივის პოლიტიკის თანახმად, არქივში მისვლა და ადგილზე დოკუმენტების გაცნობა უფასოა, თუმცა მოქმედებს რეგულაციები. ისტორიკოსთა ნაწილის თქმით, სწორედ აქ იწყება დაბრკოლებები სამეცნიერო კვლევების წარმოებისა და ერთდროს დაფარული ინფორმაციის სრულად გამომჟღავნების გზაზე. ეს ძირითადად გამოიხატება პერსონალურ მონაცემთა შესახებ კანონით დაწესებულ შეზღუდვებში და ასევე საფასო პოლიტიკაში, რაც გულისხმობს გარკვეული თანხის გადახდას საარქივო დოკუმენტების ასლების მიღების სანაცვლოდ. ვინ არის ადამიანი, ვინც მიდის არქივში? ანუ ენთუზიასტი მეცნიერი, რომელიც საქართველოში ცხოვრობს კაპიკებზე აბსოლუტურად, აქვს ძალიან შეზღუდული დრო და ცდილობს, რომ მაქსიმალური გააკეთოს აი ამ თქვათ მეცნიერისათვის საკმაოდ მტრულ გარემოში, რაც ანუ მტრულ ეკონომიკურ გარემოში, რაც ქვეყანაში გვაქვს ჩვენ. და ამ დროს შენ სახელმწიფო არქივის სახით გეუბნება, რომ ნებისმიერი ასლის გადაღების შემთხვევაში შენ უნდა გადაიხადო რაღაც საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხა. თუკი მეცნიერი არქივში საკუთარი ფოტოაპარატით ან სკანერით მივა და მოინდომებს დოკუმენტის ასლის გადაღებას, მან თითო გვერდისთვის 3 ლარი უნდა გადაიხადოს. ეს არის რეალურად ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი დამარკვევებელი ზომა, როდესაც გაქვს როგორც კვლევარს ან მოქალაქეს ორი არჩევანი: ან იჯდე და მეცნიერთა საუკუნის მეთოდებით ხელით ამოიწერო შენთვის საჭირო ინფორმაცია და ელემენტარულად ერთ სამეცნიერო სტატიის მოსამზადებლად შენ გჭირდება ასობით და შეიძლება ზოგჯერ ათასობით დოკუმენტის დამუშავება, შეგიძლიათ გადაამრავლოთ რამდენი დრო ჭირდება ამას, ან გადაიხადოთ ასევე ასობით და ათასობით ლარი საკუთარი ტექნიკური საშუალებით ასლის გადაღებაში იმ ინფორმაციით, რომელიც ყველას აკუთრება. მას შემდეგ, რაც პერსონალური მონაცემების დაცვა სახელმწიფოსთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად იქცა, არქივების გამოყენებასთან დაკავშირებულ ნორმატიულ აქტებში გაჩნდა შეზღუდვა, რომელიც კრძალავს იმ დოკუმენტებზე წვდომას, რომელიც შეიცავს პერსონალურ მონაცემებს, თუკი ეს მონაცემები მასში დაშიფრული არ არის. ოფიციალურად თითქოს ყველაფერი ღია, ხელმისაწვდომია, მაგრამ პრაქტიკაში ჩვენ ვერ ვახერხებთ მუშაობას განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდის ყველაზე მძიმე და ტრაგიკული მოვლენების გასაჩუქებლად, რაც არის დიდი რეპრესიები. ანუ ეს ტრენდი შეიძლება ესე დავარქვათ: პერსონალური ინფორმაციის საბაბით დოკუმენტთან დაშვების შეზღუდვა არის ის, რაც გაბატონებული არის, შეიძლება ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში სამწუხაროდ იმ ქვეყნებში, რომელსაც აქვს პრობლემა დემოკრატიულობის, მიდრეკილი ავტორიტარიზმისკენ.
პერსონალური მონაცემების შემცველ დოკუმენტების გახსნასთან დაკავშირებული პრეტენზიები ძირითადად მიმართულია საქართველოს ეროვნული არქივისადმი. არქივის დირექტორის თქმით, ისინი კანონს ემორჩილებიან. Персональური მონაცემის გაცემა არ შეიძლება ამ დოკუმენტის შექმნა 75 წლის განმავლობაში. შესაბამისად, გაიცემა დოკუმენტი, სადაც დაშტრიხული არის ის მონაცემი, რომელიც პერსონალურ მონაცემებს შეიცავს. Персонал მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატში ამბობენ, რომ კანონი აწესებს შეზღუდვას და არა აკრძალვას, რაც იმას ნიშნავს, რომ სპეციალურ შემთხვევებში არქივს რეგულაციებში ცვლილების შეტანა შეუძლია. Თუ ამ სპეციალურ წესებში არის რაიმე ხარვეზი, არის რაიმე ხელი შემშველი ფაქტორი, რაც თავისუფლად აზარალებს კვლევის ძალიან მნიშვნელოვან ლეგიტიმურ ინტერესებს, გასაკვირველია მნიშვნელოვანი, რომ დაიხვეწოს ეს სპეციალური წესები. ჩვენ გასაკვირველია მზად ვართ, რომ ჩავართოთ ამ პროცესში, იგივე უშუალოდ იმ უწყებებთან ერთად, გასაკვირველია, რომელთა მართველობის ქვეშაც ეს სფერო არის. კვლევრები ამბობენ, რომ კონფიდენციალურობის დაცვის აუცილებლობის უკან უფრო საყურადღებო ტენდენცია იმალება. არც სახელმწიფო, არც საზოგადოება და ზოგჯერ არც მეცნიერები არ არიან მზად მოისმინონ ინფორმაცია, რომელიც ცვლის საყოველთაოდ დამკვიდრებულ შეხედულებებს, როგორც ისტორიული მოვლენების, ისე ისტორიული პირების შესახებ.